Doctor Tsikhis kadrebtan dakavshirebit konsultatsiebi mimdinareobs utskhol ekspertebtan tavari prokuroris tkmit autsilebelia gamoikotos impirta vinaobats romlebits danashautan arapirdapir kavshirshi arian. Archil Kulachulis ganxelebit mishnolvania utskholi ekspertebis gamotsileba radgan sakartveloshi sistemuri danashaulis ziebis pretsedenti ar arsebobs. Ekspertta jgubs tbilisi daakhlobit ert tves shelodebian. Ადამიანები, რომლებიც თეთრი საყელოთი თავიანთ კაბინეტებში ისხდნენ, რომელსაც ხელიც კი არ გაუსრია პირდაპირ მნიშვნელობით ვინმე ცემით ან წამებით, იყოს პასუხისმგებელი. აი ამ თვალსაზრისით მიმდინარეობს ინტენსიური სამართლებრივი მუშაობა. ჩვენ უცხოელ ექსპერტებთან თანამშრომლობთ, რათა მოვახდინოთ ან დავადგინოთ ყოველ შემთხვევაში კავშირი როცა არაპირდაპირი შესრულება შეიძლება იყოს დასჯადი. ვინაიდან ეს თავისი მნიშვნელობით უპრეცედენტოა საქართველოს სინამდვილეში, ამიტომ ძალიან ბევრს მუშაობთ ამ ხრივ სხვადასხვა ექსპერტთან.